ჯაბა გავიცანი ციხეში. მანამდე არ ქონიათ ურთიერთობა? არ ქონია ჯაბასთან ურთიერთობა. ურთიერთობა როგორ ახლა ერთხელ მოვხვდით სუფრაზე, ერთი 2-3 მეტროთი დაშორებული იყო ჩემგან. და იქ რა ახლა სუფრაზე, ნუ ბევრი არ ვიყავით, ესე 10-14 კაცი ვიყავით, მაგრამ ხო და ესე დალაბარაგება იქ ძალიან სასიამოვნო დალაბარაგება კაცი იყო. ხო და ციხის საავადმყოფოში ჩამოსული ვარ და ტასაობთ გარეთ რა, ერთი საათი გვაქვს დრო და მე მობრუნებული ვარ ასე და მივდივარ და უკან წამომეწია ვიღაცა და ასე ხელები თვალებზე მომაფარა და მოვიხედე ვინ ხარ მეთქი რა, რა იმასავით მე არ შეგები მეთქი გაწვა და შევხედე ჯაბა და ისო გურამ ციხეში ყველა ერთი ვართ შავარდაძე მეც მიტირა დედაო აგერ ერთად ვართ ხო ხედავთ დავივიწყოთ ეს და ციხიდან რო გავალთ მე თუ სურვილი გექნება ყველაფერი დავჯდე და გავარჩიოთ ამით ამ კუთხით სწორი იყო ახლა ციხე ციხეა და ყველა თანაბარია იქ ვინც არის ერთი ორი ის ქონდა საუბარი მეტი არა თვითონ როგორ უყურებდათ იმ ქმედებებს თავისი მონაწილეობით ამ პერიოდში თქვენს წინააღმდეგ ციხეში შეცდომებს აღიარებდა რა იყო შეცდომა რაც აღიარა თქვენთან ის რომ ძალით არ დაგვემხოვნდა ზუიად ეს ერთი და მეორე იცოდეთ რომ არავითარი მონაწილეობა არ მიმიღია მე ზუიადის ლიკვიდაციაში და თვითკვლობა თუ რა საცხენაზე ეს თხოვთო ყველამ გაითვალისწინოთ ყველა ზუიადისმა აბა ვინ ქნაო მისი აზრით ვინ იყო ამაში დამნაშავე ზოგადად თქვენი აზრით ვინ არის ამაში დამნაშავე ჩემი აზრით ამაში დამნაშავე არის ამაში მონაწილეობდა რუსებიც ამაში მონაწილეობდა გულუას ხალხი ამაში დარწმუნებული ვარ 100%-იან და მონაწილეობდა ეგრეთ წოდებული ჩვენიანებიც ვინც იყო იქ იმ დროს და ვიცით ეს ყველამ ყველაფერი იცის ახლა სახელი და გვარს მაინც არა აქვს მნიშვნელობა და ეს დაიდება ეს დოკუმენტები ალბათ ყველა მოესწრებით იმას რომ ზუიადის გარდაცვალების საკითხი სააშკაროზე გამოვა და ყველა გაიგებს ვინ ვის რა მონაწილეობა მიუძღვის ამ საქმეში